რადიო თავისუფლების ქართული სამსახურის თანამშრომელი კობალი კლიკაძე ისაუბრებს პრაღიდან. ბატონო კობა, მოგესალმებით. გესმით ჩემი ხმა? გამარჯობათ. ბატონო, სატელიტი მუშაობს. ბატონო კობა, რა შეიცვალა მსოფლიო პოლიტიკაში პარიზის ტერაქტის შემდეგ? ანუ რამდენად ადეკვატურია ევროპის და ზოგადად მსოფლიოს რეაქცია? Ну, როგორც მოსალოდნელი იყო, შეიმჩნევა ისტერიკა. Да, ყველაზე ცუდი ის არის, რაზეც დღეს უკაცრავად გუშინ ლიბერაციონი წერდა, რომ ტერორისტების ერთ-ერთი მთავარი სამიზნეს იყო დასავლური ფასეულობები, ფრანგი ხალხის ტოლერანტობა. Да, არაფრით არ უნდა დაუშვათ, წერდა ეს წამყვანი ფრანგული გამოცემა, რომელსაც ბევრი არ ეთანხმება და ამას ქვემოთ ვიტყვი, რომ არ უნდა დაუშვათ, ეს იქნება მთავარი შეცდომა, თუ ახლა ჩვენ ამ ტერაქტს უპასუხებთ შეუწყნარებლობით, მემარჯვენე идеოლოგიით და ასე ვთქვათ ანტიმუსლიმანური განწყობების ძდით, რაც დაეუფლა განსაკუთრებით აი ცენტრალური ევროპა, აღმოსავლეთ ევროპა მაქვს მხედველობაში, მათ შორის ჩეხეთი, აქ მაგალითად გაზეთი ლიდოვენოვენი პირდაპირ ასეთი სათაურით იყო გუშინ გამოსული, რომ არალეგალური ემიგრანტი ეს არის კიდევაც ტერორისტი. ეს ძალიან ნიშანდობლივია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ლიბერაციონი სწორია და ამ ლიბერალური ყაიდის გაზეთები, იმიტომ რომ ერთ-ერთი დარტყმა, ნუ რაზეც ბატონი კახა ლაპარაკობდა, ვეთანხმები აქ მუსლიმანური სამყაროს ნაწილში, მაგრამ ევროპის არეალში მათ უნდოდათ, გარდა იმისა, რომ პანიკა გამოეწვიოთ, უნდოდათ და ნაწილობრივ აღწევენ მიზას, რომ შეუწყნარებლობა გაიზარდოს ახლო აღმოსავლეთიდან წამოსული მიგრანტების წინააღმდეგ. დიდად მაინდამაინც შემწყნარებლური არ იყო ეს არეალი. აღმოსავლეთ ევროპა მყავს უნგრეთი, სლოვაკეთი, ჩეხეთის პოზიცია ბოლო ხანს გამკაცდა გერმანიისაც. პირდაპირ მოითხოვდნენ, რომ ჩავკეტოთ საზღვრები მიგრანტებისათვის, ბოლო უნდა მოეღოს ამ ყველაფერს. და ლიდოვენოვენი მაგალითად სარკასტულათაც კი მიმართავდა ჟან-კლოდ იუნკერსო, ამის შემდეგაცო ევროკომისიის პრეზიდენტი რო გთხოვსო, თანაბრად გავანაწილოთ ეს იმიგრანტები აღმოსავლეთ ევროპიდან. ეს უკვე სასაცილოა. აი ეს, მე მგონი, ამ ხრივ ძალიან ცუდი ნიშანი და ძალიან ცუდი შედეგი ახლავს ამ ტერორისტულ აქტს, გარდა იმისა, რომ უშიშროების სამსახურებს შეუძლიათ ხოლმე ტრადიციული მეთოდით იმოქმედონ, კიდევ უფრო გაამკაცონ კონტროლი და შეზღუდონ სამოქალაქო თავისუფლებები, რისკენაც ბევრი მოუწოდებს მათ. ბატონო კობა, იგივე უსაფრთხოების ექსპერტთა საკმაოდ დიდი ნაწილი თანხმდება, რომ პარიზში განხორციელებული ტერაქტები იყო სპეცსამსახურების კრახი. პარალელურად გაირკვა, რომ იგივე ტერორისტებში ბრალდებულების უმეტესობა ბელგიის დედაქალაქში ცხოვრობდა და გეგმავდა იქიდან ტერაქტებს. არის ეს სპეცსამსახურების მიერ დაშვებული შეცდომის შედეგი? მე ამ უსაფრთხოების ექსპერტების მოსაზრებებს არ ვიცნობ, ვინქავთ ხედველობაში არ ვიცი. მე დასავლურ საზოგადოებას ვადევნებ თვალყურს სამწუხაროდ არ მაქვს საქართველოსი საექსპერტო საზოგადოების აზრების მოსმენის შესაძლებლობა იმდენად, იმიტომ რომ ნაკლებად მაინტერესებს ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია რა წერენ საფრანგეთში და რა წერენ ევროპაში, იმიტომ რომ თუ აქ კიდევ ერთხელ რა წერენ ბატონო კობა საფრანგეთსა და ევროპაში, მაშინ ის ნაწილობრივ ხო გითხარით ახლა ამასთან, თუ კი მოხდება ასე ვთქვათ გამკაცრება, რადიკალიზაცია, მემარჯვენე იდეოლოგიის პარტიები ამას გამოიყენებენ აუცილებლად შემდგომ არჩევნებში და ისინი მეტ მანდატის მოპოვება შეეცდებიან სწორედ ამ შეუწყნარებლობისა და ანტიმუსლიმანური რიტორიკის ნიადაგზე, რაც ყოველდღე დაუშვებელი იქნება იმ ფასეულობებისათვის, რასაც ევროპა, ღია ევროპა წარმოადგენს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყოველთვის დგება უსაფრთხოების ძალების და პირადად მართველი პოლიტიკური ძალის პასუხისგებლობა. გაგახსენებთ აგერ რუმინეთში რა მოხდა ცოტა ხნის წინ? ბუქარესტში, როდესაც ერთ-ერთ როკ კონცერტის დროს ფეირვერკების აფეთქების შედეგად მოხდა ხანძარი აფეთქება და დაიღუპა 30-მდე ადამიანი, გადადგა პრემიერ-მინისტრი. ეს გახდა საფუსაბაბი იმ მღელვარებისა, საპროტესტო აქციებისა, რამაც მოიცვა მთელი რუმინეთი და ამის ნიადაგზე მთავრობა გადადგა. ყოველთვის, როდესაც ასეთი რამე ხდება, იტყვიან ხოლმე სად არის ხელისუფლება, სად არის მთავრობა, სად არის უსაფრთხოების ძალები. მაგრამ აქ მე მგონი ცოტა გამარტივებასთან გვაქვს გაიოლებასთან საქმე. ეს ისეთი საფრთხეა, ამაზე ბატონი კახა საუბრობდა. ეს ისეთი აკლემია, რომელიც შეიძლება ყველაზე დაცულ დედაქალაქში შევიდეს და ამიტომ თავის დამშვიდების საშუალება თავს უნავის ნუ მოიტყუებს. არავის არ უნდა კონდეს. ესეთი რადიკალური ელემენტია, იმდენად განტოტვილია, განშტოებულია, იმდენად ლატენტურია მათი მოქმედება, იმდენად გასაიდუმლოებულია, რომ ასე მარტივი არ არის და ხა თითის გაშველა, მაშინ გეტყვით ის უსაფრთხოების წარმომადგენი, რომ კი ბატონო, მაშინ აა ეგრე გინდათ, მაშინ მე შევზღუდავ სამოქალაქო თავისუფლებას, მოუსმენ სატელეფონო საუბრებს, გავაკონტროლებ ინტერნეტს,
და ამიტომ ასეთი მოწოდებები და ასეთი კრიტიკა ზოგჯერ შეიძლება ამბივალენტური იყოს. გასაგებია. ბატონო კობა, იგივე ქართველი პოლიტოლოგების და პოლიტიკოსების ნაწილი არ გამორიცხავს, რომ ამ პროცესში რუსეთის მთავარი მიზანი გარკვეული გარიგების მიღწევაც იყოს, რათა იგივე ანტიტერორისტულ ქმედებებში გარკვეული პოზიტიური როლის შესრულების სანაცვლოდ დასავლეთმა მას სანქციები მოუხსნას. ერთის მხრივ ფაქტია, რომ რუსეთი მხარს უჭერს ბაშარ ალ-ასადის დარჩენა სირიის ხელისუფლებაში, რაც წინააღმდეგობაში მოდის თავისთავად საერთაშორისო მიზნებთან. იგივე საერთაშორისო თანამეგობრობისა და რუსეთის ინტერესების დამთხვევისთვის ასადის ფაქტორი იქნება ძალიან ხელისშემშლელი და დამაბრკოლებელი, ესეც ბუნებრივია, თუმცა თუ მაინც მოხდა პოზიციების დაახლოება და გარიგება, გასცდება ახლო აღმოსავლეთსა და სირიას, შესაძლებელია, რომ გარიგება შედგეს უკრაინისა და იგივე საქართველოს ხარჯზე. ძალიან რთული და კომპლექსური შეკითხვა, მაგა ეს მე ბიბიზგებ სპეკულაციებისათვის, რაც ძალიან ამსუს და არ არის ჩემი როგორც ჟურნალისტის ფუნქცია და მოვალეობა. მივანდოთ ეს ქართველ ექსპერტებს, რომლებსაც შეუძლიათ ნებისმიერი რამე თქვან, და მაგრამ არ მარტო ქართველ ექსპერტებს, ასევე დასავლური მედიაც, ამერიკულის მაგალითად, ამ მოსაზრებებით სავსეა. გაიღვიძე ბარაკ ობამა, პირდაპირ გუშინ New York Times-ში წერდა, დღეს ჯეფ კედმინის ძალიან საინტერესო სტატია იყო Wall Street Journal-ში, სადაც პირდაპირ არის საუბარი, რომ დასავლეთმა შეიძლება ახლა გარკვეული კარბლანში მისცეს რუსეთს, მაგრამ პუტინი დასავლეთისათვის არასოდეს არ იქნება სანდო მეგობარი. თქვენ იცით, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს დასავლურმა კოალიციამ სტალინის რეჟიმთან ითანამშრომლა, იმიტომ რომ ეს ნაკარნახები იყო ერთი საერთო მტრის განადგურების ამოცანით. ასეთი თანხვედრა სტრატეგიებისა მომხდარა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აქ ღირებულებებს და მეგობრებს და სტრატეგიულ პარტნიორებს უკრაინის სახით, მე მგონი, არავინ არ გაწირავს ახლა იმისთვის, რომ რუსეთმა გარკვეულწილად შეძლოს დასავლური კოალიციის დახმარება სირიასა და ერაყში, სადაც მართლაც უკვე ალბათ დასავლურ კოალიციას ესჭირდება. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შეკითხვებს რადიო თავისუფლების ქართული სამსახურის თანამშრომელი პრაღიდან კობალი კლიკაძე პასუხობდა. გმადლობთ.